პარტიას ჰქონდა საკუთრივი კამპანია ბუჩამდე იყო აფხაზეთში. Მოდი ჯერ ამ თემით დავიწყოთ. მათ შორის რუსეთის მარცხის შემდეგაც კი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ ამბავზე სიმართლის გატანა საერთო შესაძლებლობა. ეხლა მაინც როცა რუსეთი სუსტდება, ეხა თუ არ მოქმედება, აბა როდის იმოქმედება? ხარო შეიძლება გვაქვს რეგიონში და ხეთ რა ხდება ყველგან ომია. სწორია, იანუკოვიჩი ომი უკრაინაში, ახლა ისრაელში ომი დაიწყო და ჩვენ კიდე აგერ შეიძლება სწორია რჩულებს, სწორედ ამ პოლიტიკის დამსახურება. უჩმასდა იანუკოვიჩის დროს უკრაინაში არისო? ანუ ეგ მათი დამსახურება? ჩვენ თუ ეხლა არ იმოქმედებ, შემდეგ თაობებს გავწირავთ სწორედ რომ სხვერპლისთვის და სისხლის ზღვისთვის. როგორც კი შეიძლება აფხაზეთი ეს არის, ნახეთ ტყვილი ფაქტობრივია. ეთნიკური კონფლიქტი და მანდუნა ეძებო გასაღები ავტომატურად შველი შემტერს. რა გვაკლაგენთ? Ну, მათუნა. ძალითურაც. არა, მათუნა, გასკვეთ ძალითურაც. ანუ შენი კითხვა არის ტერორიზმის სახალისო. სუსტის პოზიციდან შერიგებს ლაპარაკი ისოს, მხოლოდ განსაცრუ უმწეობი ხარ და დაცინოს. აფხაზებს გვგონია რომ არ გვინდა თქვენ დაცხოვრება მაინც. არა, არა, არა. თქვენ იყავით აფხაზეთში, ხო? კი, დამწეროს. ომში იყავით. ხო, ხო. ახეთ როგორც მოხალის. ხო, ფაშისტურ სიძულვილს ყოველთვის აქვს რაღაცა ისტორიული მიზეზები. ოღონდ ამ მიზეზებში ძებნა გამართლების არის მორალური კატასტროფა. როგორ ამარცხებთ ამ სიძულს? ძალით, ძალით, ძალით. თბილისის სიტყვით. ამ თქვენ ამბობთ თბილისის სიტყვით გამორიცხულია. თუ ძალა არაა გამორიცხული. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. დღეს გადაცემაში ჩვენ აფხაზეთის თემას გავაგრძელებთ, რომელიც ორი გადაცემის წინ დავიწყეთ. აფხაზეთის საკითხზე დისკუსია წარმოშვა ფირმა იარე ლიზამ, რომლის გამოსვლასაც ბევრი განსხვავებული აზრი და კამათი მოყვა ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენს გაგაცანით განსხვავებული მოსაზრებები დღეს კიდევ ერთ განსხვავებულ პოზიციას წარმოგიდგენთ. როგორც იცით, პარტიამ ევროპულმა საქართველომ უკრაინის ომის პარალელურად დაიწყო კამპანია ბუჩამდე იყო აფხაზეთი. ამ კამპანიის მიზანია საერთაშორისო საზოგადოებამ დაინახოს, რომ ბუჩამდე და უკრაინამდე რუსეთმა გენოციდი და ეთნიკური წმენდა სწორედ აფხაზეთში მოაწყო. სწორედ ამ კამპანიის ერთ-ერთი ავტორი, გიგა ბოკერია იქნება ჩვენი სტუმარი. გიგა ბოკერიას აქვს თავისი ხედვა, როგორ უნდა მოგვარდეს აფხაზეთის კონფლიქტი, ის ასევე ნამყოფი აფხაზეთის ომში, შესაბამისად საინტერესოა მისი მოსაზრებები. მოგესალმებით, აფხაზეთის თემას ვაგრძელებთ ამ გადაცემაში და თქვენ პარტიას ჰქონდა საკუთრივი კამპანია ბუჩამდე იყო აფხაზეთი. მოდი ჯერ ამ თემით დავიწყოთ, ანუ რა მიზანი ჰქონდა ამ კამპანიას, რა გამოვავლინა ამ კამპანიას და შემდეგ ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც ფილმის გამოსვლის მერე კიდევ ერთხელ გახდა იმ ფილმის, რომელიც ბევრი დებატები იყო, გახდა აქტუალური და თქვენ ძველი სტატია მიუძღვენით. მადლობა კიდევ ერთხელ შესაძლებლობისთვის. ამ კამპანიის ბუჩამდე იყო აფხაზეთი, ამასთან იყო კერა არის იმ შედეგის დაყენება მრავალ თვალსაზრისით, რაც აქამდეც უნდა დამდგარიყო. ბევრი გარემოების გამო ეს დროულად არ მოხდა. ამაზეც შეიძლება მე ვისაუბროთ, რატო ვერ მოხდა, რატო არ მოხდა. ყველა შემთხვევაში ძალიან ცუდი რამე იყო, რომ აქამდე ეს არ მოხდა რა. მაგრამ ეხლა ეს არის პირველი მორალური საკითხი იმ ადამიანების მიმართ, ვინც ეს ყველაფერი თავის თავზე გადაიტანა. ანუ ამ ძალიან ძიმე, მაგრამ სიმართლის თქმა, რომელიც აქამდე მეტნაკლებად მიჩქმალული იყო, ყოველ შემთხვევაში მასშტაბები და ხასიათი და ბუნება ამ გენოციდის და ეთნიკური წმენდის, ანუ ამ ადამიანების მიმართ დევნილების, რომლებიც აი ამ უბედურებაში 90-იანების მათი ტრაგედია თითქმის ჩაიკარგა, მათ მიმართ არის მორალური ვალდებულება. ამას გარდა ჩვენ გვაქვს ასევე ჩემი აზრით ვალდებულება და მოთხოვნილებაც, რომ პასუხისგებლობის საკითხი იმ ქვეყნის, ვინც ეს გენოციდი ჩაიდენა, ანუ რუსეთის ფედერაციის და იმ ადამიანების, ინდივიდების, რომელთა დადგენაც მოხერხდება და როდესაც მოხერხდება მათთვის პასუხის მოთხოვნა, ეს ამისთვის ვიყოთ მზად, რაც ასევე აქამდე არისო გაკეთებული. და არის საერთაშორისო ასპექტი ამ ყველაფრის, ჩვენ იმ შეცვლილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელიც უკრაინაში რუსეთის ღია აგრესიას მოყვა, გვეხსნება შესაძლებლობა, მაგრამ ამავე დროს გვაქვს საფრთხეები და ამ პროცესში ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ბუნებრივია ჩვენთვის ნომერ 1 ამოცანაა მთელი ქვეყნის თავისუფლების და უსაფრთხოების დაცვასთან ერთად და ამისთვის მათ შორის რუსეთის მარცხის შემდეგაც კი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ ამბავზე სიმართლის გატანა საერთო შესაძლებლობაზე. იმიტომ თავის დროზე ეს ვერ მოხერხდა, თავის დროზე ეს მოინათლა როგორც წმინდა წყლის ეთნიკური კონფლიქტი რაღაცა განაწილებული პასუხისგებლობით, ყველა მხარის თუ უფრო უარესი არა თუ არა ჩვენს მიმართ უფრო ნეგატიური შეფასებებით და ეს ჩვენთვის აღმოჩნდება თუ არ შევცვალეთ ეს სერიოზული ბარიერი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საქმეში,
იმ შემთხვევაშიც კი, რაც მე მგონია რომ დადგება, როცა რუსეთი ძალიან დასუსტდება და მისი ფაქტორის განეიტრალება რეალისტური იქნება აფხაზეთში და სუბოლოს ბოდიში გამიგზელდა. Amasa აქ დატვირთვა ჩვენი ქვეყნის შიგნით მიმდინარე დისკუსიისთვის სხვა თემებზეც. Ანუ მაგალითად იმაზე, რასაც დღევანდელი რეჟიმი ქადაგებს, ხო, რომ ნატოს გაფართოებამ გამოიწვია, რასაც პუტინისტური პროპაგანდა და ჩვენივე ხელისუფლებაც ქადაგებს, რომ ნატოს გაფართოებამ გამოიწვია ეს უბედურეობები, ანუ რუსეთის აგრესია უკრაინაში მაგალითად. Რო ჩვენ ჩავწვეთ და რაღაცა მოდუსი დალაგება რუსეთთან, შესაძლებელი ამ ნეიტრალიტეტის თემას ესე საკენკათ იყენებენ, ხო? და რომ ნებისმიერი აქტიური მოძრაობა უსაფრთხოების სფეროში დასავლეთთან დაახლოების, მაგალითად ნატოში, ხო, რა ჩვენთვის საკვანძო და ყველაზე მნიშვნელოვანია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან ერთად, აი ეგარი რაც იწვევს სისხლის ზღვას და ამიტომ უნდა ჩავწვეთ, რასაც ხედავთ კიდევაც. 90-იანებში ჩვენ გვაჩვენებს, რომ მაშინ როცა არც ნატოს გაფართოების საკითხი არ იდგა საქართველოში, ევროკავშირის გაფართოების ხსენება არ იყო საქართველოსთან მიმართებაში, რუსეთს მართავდა არა პუტინი დღეს იზოლაციაში ყოფი თავისუფლად სამყაროსგან, არამედ დემოკრატიულ ჭალებში ჩემთვის და საღიაზრის თვალსაზრისით ელცინი და იყო დასუსტებული. მაშინაც შანსი როცა მიეცათ, რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობის საფუძვლები მოერყიათ გენოციდის და სამხედრო აგრესიის ფორმით, მაშინაც ქნეს ეს. ამიტომ ტყუილია, ვინც ამას ქადაგებს ხალხთან, რომ რუსეთთან შეიძლება დალაგება. ბუნებრივია, ვახსენე უკრაინაში აგრესია, ამან შექმნა ის შესაძლებლობა, რომ თავისუფალმა სამყარომ თელმა მსოფლიომ დაინახოს ის დანახვაც აქამდე. ან არ უნდა და ან ჩვენც ვერ მოვახერხეთ მიტანა იგულისხმება ის, რომ ყველაფერი რაც ადრე მონათლული იყო როგორც რაღაცა გაყინული კონფლიქტები მრავლობიჩი, რომელიც ძირითადი კომპონენტი იყო ეთნიკური, ტრაიბალისტური შეუთავსებლობა, რომ რუსეთი კი ცუდ როლს თამაშობდა, მაგრამ მაინც მხარი არ იყო. ეს იყო ჩაბეტონებული 90-იანებიდან და ისევე როგორც იყო მივიწყებული მასშტაბი და ხარისხის სამხედრო და კაცობრიობის წინაშე დანაშაულისა, რომელსაც რუსეთი ჩადიოდა მაშინ აფხაზეთში და რომელიც შემდგომში შეიძინა ბევრ სხვა ადგილას. ხო, და ეხა როცა უკრაინაში ეს მოხდა უკრაინელების წინააღმდეგობის შედეგად, იმის გამო რომ მასშტაბი, გეოგრაფია, ბევრი ფაქტორი იყო ყურადღების ცენტრშია და შემოტრიალდა სწორი მიმართულებით თავისუფალი სამყაროს შეფასება რუსული საფრთხის, მისი დანაშაულობებიც ბუჩაში შეფასდა ადეკვატურად და ეს რა თქმა უნდა გვაძლევს ჩვენ შესაძლებლობას, რომ დაგვიანებით, მაგრამ ეს სიმართლე გავიტაროთ ყველგან მორალური ვალდებულების გამომსხვერპლის მიმართ და ჩვენი ეროვნული ინტერესების მისაღწევად. კი ბატონო, უბრალოდ თქვენ ახსენეთ ნატო, ნატოს გამო რო არ არსებობდა მაშინ ნატო, როცა ხო, რო რუსეთის რეაგირება კი არ იყო რამაზე, მისი აგრესიული ბუნება. ჩაუყვებით რა თქმა უნდა, ხო, ბევრი საქართველოსი ფიქრობს, რომ ჩვენ გჯის რუსეთი, ხო, რაღაც გამო. მაგრამ ახლა ნატოს გამო გჯის თუ სხვა რამის გამო გჯის, მაშინაც ხო დასჯა იყო ჩვენ. ხო, სახელმწიფოებრიობის გამო. მაგალითად იმის გამო რომ დსთ-ში არ შევედით მაშინ. არ არსებითო, რომ შევედით მე რა მოხდა? ხა უკვე დასჯილი ვიყავ. და მე რა აღარ აგზელებდნენ დასჯას? ხო, მერეც აგზელებდნენ. ხო და უკვე მე რა. ანუ ეს ხალხი ვინც ამას ასე უყურებს, ხო, სწორედ ასე ფიქრობს, რომ მაგალითად გამსახურდია დაამხეს, იმიტომ რომ დსთ-ში შესვლაზე ვარი თქვა. ფიქრობში მას პიდაბურთო შევარდა, ჩამოვიდა, იმანაც ვარი თქვა, თავი დსთ-ში შესვლაზე. ამიტომ მოგვიწვეს აფხაზეთი და მე უკვე რო შევედით დსთ-ში, ხა უკან ხო აღარ დაგვიბრუნებდნენ წაში. რაშოში მე შევარდეს რატო აფეთქებდნენ? ხო, მე უეცხავს რაღაც მიგაიყვანა, ანუ რაღაცებში ეურჩეო. მერე, ანუ მაგალ უყურე ეგ ლოგიკა არ არის, ეგ არის ლოგიკის სულ გჯიდენ რაღაცის. არა, მე რა, შენ რასაც ციტირებ, სწორად ციტირებ. სამწუხაროდ მომდეგ ლოგიკა არ არის, ეგ არის მავნებლური ბოდვა. და კიდე რა ზგულისხმობ, აი უყურე როგორც კი ფაქტებს ეწინააღმდეგება, მაშინ თუ იწება ახალი გარემოების პოვნა. ანუ ვინც დსთ-ში შევიდა და რეზიდენტები დაუნიშნა საკვაძო თანამდებობაზე, იმას აფეთქებდნენ, ხო კიდე? ხო, ეგ უკვე მეორე, ხო. რამშობად მეორე თუ რა? ანუ, ხო და მაგის თქმა მინდა. ანუ და ვინც დსთ-ში შევიდა და დაალაგდა, იქ მშვიდობა? უკრაინა ხო შევიდა დსთ-ში დავიდა. ხო? და უკრაინაზე ამბობს ბელორუსია შევიდა. გავიგე, ანუ აი ამ ყველაფერს რომ შეკრიბავ, უკრე მე რა, ხო და ამ ყველაფერს რომ შეკრიბავ, მაგას ქვია სახელმწიფოებრიობისთვის ჭალებში გჯის. უბრალოდ კი არ გჯის რუსეთის ხედვა პუტინამდე სამწუხარო. და ეხლა ხო განსაკუთრებით არის რომ ცივი ომში საფრთხავშირის მარცხი ამ ბოროტების იმპერიის, ეს იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა და ტრაგედია, ციტირებ მას. ეს შედეგები უნდა შემოტრიალდეს, უნდა აღდგეს მათი მსოფლიო დომინაცია. ეს არის რაც პუტინმა თქვა 2007 წელს მიუნხენში, ხო? გამოსულს ეს, მაგრამ მე კი არ ამას ვიყურებ. და მე ამ გეგმის მიხედვით აგრძელებს მოქმედებას და ამ გეგმის ნაწილი არის არ დაშვება მეზობელი ქვეყნების წარმატებული სახელმწიფოებრიობის. როგორც ასეთის. ამიტომ ყველაფერი დანარჩენი ვინც იძახის, რომ აი და მიდგომას, ხო, რა უკრაინამ ვერ აიცილა ომი. ეს არის ჩვენი თავრობის მამნებლური მოღალატეობრივი
უსინდისოს იტყვილის ხაზი, ანუ ა კონოტაცია რა არის, რომ ნაწილობრივ უკრაინის ხელისუფლების, ანუ უკრაინის ბრალია. ხო, ამ ადამიანებს ჯერათ რომ უკრაინას რო ეთქვა უარი ნატოზე. ხო, ну а ეს ომი არ მოხდა. ბელორუსიმა თვითონ ასე გამოაცხადა, რომ ნატოს გამოშვებდა. პუტინი 1800-ს აცხადებს. ონ ტრის ნარატივს რატო უნაყო, როცა ის სიცრუე. Rato შეიძლება რომ სხერფს დააბრალო ნაწილი მაინც, მაგრამ ეს ხდება იმიტომ, რომ მათი პროპაგანდისტული ხაზი ჩვენ ქვეყნის შიგნით არის მაგაზე აგებული. ხო, ოპოზიციაში ყოფნის დროსაც ეს იყო ერთ-ერთი თავი გზავნილი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისთვის საზიანო, მაგრამ მათთვის იმ მომენტში იმ შიშების გამო ომის რაც ბუნებრივი იყო და არის ეხლაც მომგებიანი და ეხლაც ხელისუფლების ყოფნის დროსაც ამ ღალატს აგრძელებენ, რომ ჩვენ ხელისუფლებას დავრჩეთ, იმიტომ რომ რუსეთთან ვლაგდებით და ვინც იაქტიურებს რომ საქართველოს დასავლეთში რეალურად წაიყვანოს, აი მაგის გამო დაგბომბავენ. Anu, practicul de sari, efemizmi, nu s-a făcut pe obreu bază, uari tkva, nabic, nabic, hol, belorusii sunt magaliti, on, a cven, guacus, magaliti, bi, hol, azi, prum, capi, horo, sadarim și doba, da, sadarim dat suloba. Zustat, x sadat, am hol, apris, mi uhe davat, în cu ecreba, da, sadar zgodobe, ma, tkicet, iare, sau omul țaniske. Litua, Latvia, Estonia, tip Polonet. Sadar țari, jari, sadar zarari, iar, icari, omida, ubedure. Omar, magaz, pasuhi, actul, Litua, Latvia, Estonia, NATO și aria. Da, cuvent, ar gândi. Sadar mi-e gândi, m-am de gândi, m-am de unda gada, vrce. Sadar, da, Litua, Latvia, Estonia, tiro, am gada, ce ne smotivit, gada, ce ne Da, agare, emot zdravat, NATO, scen, sadic nebo de nehla. Anu, struliat sapiri spirua, Israeloba, risc გამოყენებასაც ცდილობს ივანიშვილის რეჟიმი და პუტინისტური პროპაგანდა ყველგან საზოგადოების ნაწილის შეცდომას შესაყვანად, რომ იცი რა, ჩვენ თუ არ გაგვაღიზიანებთ ამ სიტყვას მარობენ, ჩვენ თქვენ ბავშვებს აღარ დაუბომბავთ. Და ნორმალური ადამიანი შეიძლება წამოიგოს ამას, ანუ რუსეთ თუ მე კი არა, მე ხაზგასმით ვიძახი ამას, მე არავის არ ნათლავ ვინც, სადაც ეს ჩემი აზრით ცდარი პროპაგანდა ვიზეც იმოქმედა ან საქართველოს არაპატრიოტებად ან რუსეთ თუ მებად. Ასეთი არის ძალიან დიდი უმცირესობა, მაგრამ არის შემდგომი ნაწილი, რასაც ეყრნობა ქართული ოცნების რეჟიმის სტატუსკო ივანიშვილის რეჟიმის, რომელსაც ამ პროპაგანდამ ეჭვები მაინც გაუჩინა, ხო? აი რა კითხვებსაც შენ ციტირებ. შენ თქო ჯერა თუ არ ვიცი, მაგრამ ციტირებ სწორად. თქვენ ოპონენტი არ ყავთ და ვცდილობ რომ ოპონირება გაგიწევთ. ნახევრად ვიხუმრე, ნახევრად ვიხუმრე, ხო? რა ქომას ანუ და კარგია რომ კითხვებს ვა, იმიტომ რომ მანდ უნდა მოხდეს სწორედ გაცამტვერება ამ ცრუ მავნებლური კონცეფციის, რომ რუსეთთან დაალაგება შესაძლებელია. Არც ერთი მაგალითი რუსეთთან აი ამ სიფრთხილით დაალაგებული ქვეყნისა, რომელიც წარმატებული თავისუფალი ქვეყანა არ არსებობს. არ არსებობს არც ერთი. არსებობს მაგალითები მარტო იმათი. მაგალითად მოვიყვანო რაც შეიძლება ოპოზიციაში ვიყვანო აზერბაიჯანის მაგალითი. მათ გითხრათ რომ აზერბაიჯანი არც ევროკავშირისკენ მიდის, არც ნატოსკენ მიდის, რუსეთანაც შვენივრად და რაღაც პუტინთანაც შვენივრად როგორ არის? შვენივრად როგორ არის? დაალაგებული აქვს ურთიერთობა მოსკოვსის ჩავიდა. დაალაგებული აქვს ძალის პოზიციიდან. ხო, შესაბამისად აგერ და აგერ ყარაბახიც დაიბრუნა. კი კი. შესაბამისად ანუ აზერბაიჯანი იგივე ხალხი ვქრებიან. კი კი კი. ტერიტორიულობას აღადგინა და ჩვენ კიდე იმის გამო რომ ნატოში მივდივართ, ნატოც ვერ გვიხებს. Იმის მაშინელებას ვერ იღებს ჩვენ მიგვიღო ნატოში ან ქოლგასაც არ ვინც აზერბაიჯანის და პლუსთან რუსეთი ქცემს ამის გამო. ხო, ვინც აზერბაიჯანმა უზარმაზარ დარტყმა მიიღო რუსეთის დახმარებით, ხო, ყარაბაღის პირველი ამბავი. ხო, იგივე მიზეზები. ხო, გავიგეთ. ეხლა როგორ ამოქაჩა, ხო? ვინც ხადაგებს აზერბაიჯანს როგორც მაგალითს, მე აღარ შევალ შიდა დისკუსიაში, ხო, ჩვენ როგორი ქვეყანა ვართ, მათ რა არჩევანი აქვს შიდა პოლიტიკური მოწყობა. ეს რო გვერდზე გადავდოთ ერთ წუთ, თუმცა ეგეც მნიშვნელოვანი საკითხია, ხო? ანუ დასავლეთში სვლა იმას ხარ ნიშნავს, რომ სადაც მიდიხარ, შენ თუ ნიძახი, რომ ამის ნაწილი ხარ, ხო? ოღონდ ერთ წუთ ეგეც გვერდზე გადავდოთ. ერთი იგივე ხალხი ნიძახს, რომ ყველაფერს უფრო მნიშვნელოვანი მშვიდობაო, თან აზერბაიჯანის მაგალითი მოყავს, ვისაც შენ ციტირე. Ანუ ისინი ნიძახიან, რომ სამხედროდ უნდა გავძლიერდეთ, ვიპოვოთ რეგიონში მოკავშირე, რომელიც სამხედროდ თვალს არის ხარს გუჭერს და ვიო მოთ. Ამას ხო არ იძახიან. Ну территориальной ценობის ამბავში შეიძლება ეს იყოს მათთვის. აა არა, ტყვილია ეგა. იგივე ხალხი იძახის, იგივე ხალხი, ვინც აი ამ მაგალითი მოყავს, რომ აი აზერბაიჯანი კარგია, მეორე წამს გეუბნება, რომ აპა, ოღონდ რამე ტყვი არ გავარდეს, თორე ჩვენ დავიღუპებით. Ანუ ან ერთი გზა უნდა ერთი, ან მეორე. აზერბაიჯანის მაგალითად მოყავთ რუსეთთან. რუსეთი კი არა, აზერბაიჯანის მოკავშირე რუსეთი კი არა რეგიონში. აზერბაიჯანის მოკავშირე თურქეთი. და აზერბაიჯანმა დახარჯა მილიარდები სამხედრო საქმეში. აზერბაიჯანმა რუსეთის წინააღმდეგობის მიუხედავად შეძლო იმ მდგომარეობაში მოექცია თავი და სწორ მომენტში, როცა რუსეთი უკრაინაში არის ჩაფლული ამ სამარცხინო ტერორისტულ აგრესიაში, რო ემოქმედა. ვისაც ეს მაგალითი მოწონს, იმის საპირისპიროდ უნდა მოქმედებდეს, ვიდრე ქართული ცნება. მე არ ვიძახი, ჩვენი სიტუაცია არ არის ანალოგიური აზერბაიჯანის და ამიტომ მე არგუმენტი არ მომყავს. მაგრამ იმ ხალხისგან, ვინც იძახის, რომ რუსეთს რო დაუწვეთ და არ გავინძრებთ და იარაღის სიტუაცია არ არის, ანუ აქ მოყავს აზერბაიჯანის მაგალითი იმ კუთხით, რომ ნატოში არ მიდის და რუსეთთან პუტინთან კარგი ურთიერთობაა. არა, კარგი ურთიერთობა რეალურად პუტინთან. არა, უშლის კი არა, თუ ძლიერი ხარ.
თუ შეგიძლია რომ სამხედრო ძალა გამოიყენონ როგორც აზერბაიჯანმა გააკეთა. თუ ყავს იმ ტიპის მოკავშირე რეგიონში სამხედრო და პოლიტიკური თვალსაზრისით როგორც თურქეთია. თუ შეგიძლია რომ ჩვენი ხელისუფლების განსხვავებით უკრაინასთან მიმართებაში გამოხატო მყაფი ოპოზიცია ძალიან აგრესიულად მათ შორის და რუსეთს როგორც აზერბაიჯანის ხელისუფლებამ გააკეთა მხარდაჭერით ტერიტორიული მთლიანობის კი არა ყველაფრის ჩასულიც იყო იქ ხო ჩვენი ხელისუფლებისგან განსხვავებით და ამის მიუხედავად პუტინს მოუწიოს რომ მიგიღოს კი ბატონო ოღონდ ეგ აზერბაიჯანს შეუძლია იმ განმეორების გამო რაც მე ჩამოთვალე ჩვენ მათ შორის იმ განსხვავების გამო ვინ როგორ ქვეყანას ვაშენებთ ამას შევძლებთ მხოლოდ დასავლურ ცივილიზაციაში როგორც შინაგანად ისე უსაფრთხოების თვალსაზრისით ყოფნის თვალსაზრისით ასე რომ აზერბაიჯანის მაგალითი პირიქით საპირისპირო არგუმენტია იმათვის ვინც ქადაგებს ეხლა უმოქმედობას აზერბაიჯანი კი არ პასიური კი არ იყო აზერბაიჯანი იარაღდებოდა მთელი ამ წლების განმავლობაში და თურქეთთან ახლოვდებოდა სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით და ეს ხელისუფლება ვინც ამას ქადაგებს იძახის რომ იარაღის შეძენა რო ცადოთ ეგ პროვოკაცია რუსეთის წინააღმდეგ გახსოვთ ხო ეს განცხადება აიო ჩვენ თუ მოგვაწვდიდენო აზერბაიჯანი იარაღის იღებს მთელი მსოფლიოდან თან თანამედროვე იარაღს არა რუსულ იარაღს ხო ასე რომ თუ რამეში მაგალითად უნდა ვიყოთ აზერბაიჯანისგან თავარი განსხვავება კიდე იქ არის რომ აზერბაიჯანს საომარი ქონდა სომხეთთან და ჩვენ საომარი გვაქვს რუსეთთან თუ ომს გადავა გავიგე ოღონ გასაგებია გასაგებია მე მაგაში არ შევდივარ მაგ საკითხში ხო თუმცა ეგ სწორი შენიშვნა ოღონდ რუსეთს ჰქონდა პოზიცია დროს როდესაც ის მხარე იყო ამ ომისას ხო ასეთი გარჩევანი ქონდა და მე მას მოუწია იმ არჩევნების გაკეთება რომ ვეღარ ყოფილიყო მხარე ის კვლავ შეიძლება შეეცადოს იქ თუ კი რესურსი ექნა იმედი მაქვს რაც არ ექნება რომ ისევ აურიოს და ისევ შეუქმნას აზერბაიჯანს და ჩვენ სამეგრელოს ჩვენ რეგიონის პრობლემები ყველა მიმართულებით სომხეთსაც ამ შემთხვევაში პირველში მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ამის რესურსი არ ეყოფა მაგრამ ვიმეორებ კიდე ერთხელ ყველა ვისაც აზერბაიჯანის მაგალითი მოყავს ჩვენთვის რაღაც ალტერნატიულ გზად ხო დასავლეთთან რუსეთთან მიმართებაში ჯერ ერთი მაგ ფუნდამენტური ამბავია რომელიც საზოგადო რომელიც ქვეყანა რა გზას ირჩევს შიგნით თავი რო დავანებოთ გარე ფაქტორს შე როგორი ქვეყანა გინდა იყო მაგრამ ამის მიღმა და ამ დისკუსიაში არ შევდივარ აზერბაიჯანი ჩვენი მოკავშირე და მეზობელია და ამას ანგარიში უნდა გაუწიოთ ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე მაგრამ მაშინ უნდა იყოს გზა მილიტარისტული განვითარების და როგორც წესი ვინც მაგას ქადაგებს ის ხალხი არის ფსევდო პაციფისტი რომ ოღონდ რამე არ მოგვივიდეს და ეგ არის გზა კატასტროფისკენ თუ თან იძახი რომ მე არ ბრძალა არა მაგ არაფერი არ შემიძლია და არ უნდა გავინძლე რომ ჩემი ხალხი თვითონ ამითი დავიცვა და თან არც უსაფრთხოების რომელიმე ქოლგის ქვეშ არ მიიღწვი რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეგ არის უმწეობის და სისუსტის დემონსტრირება და სისუსტი და უმწეობა სამყაროში ყველა დროში და ამ დროში განსაკუთრებით არის მომტანი უბედურების თუ დღეს და ხვალ არა რაღაც მომენტში მომავალში ზუსტად ისევე როგორც 2008 წლის ამბავი არ მოხარშულა მაშინ მოიხარშა მათ შორის იმის შედეგად რაც 90 ენებში მოგვივიდა ხო კი ბატონო უბრალოდ როცა ჩვენ ამბობთ აი უსაფრთხოებისგან ამბობთ ქართულოსება არ ამბობს რა გვინდა ნატო და ოფიციალურად ხო არ გვინდა ნატო და ევროკავშირი ქართულოსება ამბობს რა კალაძე გამოვიდა წინა დღეს და თქვა რომ ნატო როგორ არ გვინდაო მოგცენო ქოლგაო და კი ბატონო ჩვენს დაუჭერთ ვერ მხარს უკრაინას ყველაფერს ვიზამთო გადაგვაფარო ეს უკრაინა ისინი ვერ გვიღებენო და ამ სიტუაციაში უნდა გადავრჩეთ როგორ მეო და გადადგა რუსია გადარჩენა ანუ კიდე ერთხელ დაუბრუნდეთ ჩვენ ქოლგა არა გვაქვს ანუ ალტერნატივა მაგრამ ვიყოთ წყნარად ეს არის მაგრამ ხო და აზერბაიჯანის მაგალითი მომყვანე აზერბაიჯანი ნარად კი არ იყო საპირისპირო იყო სიწყნარის ხო ხოდა აზერბაიჯანი მოყავს შარო დალაგებული ქონდა არა ხოდა მე რა ეგრე ხო არ გამოვა რომ აირჩიო რაღაც ნაწილი მეორე არა ხო ანუ ჩემი არგუმენტის პასუხად რომ არ არსებობს მაგალითები რუსეთთან დალაგების რომ კარგად იყო შენ მომიყვანე აზერბაიჯანის ციტირება მოხდინ აზერბაიჯანის მაგალითს რომელიც არის ზემილიტარისტულად მოტივირებული ქვეყანა წლებია რაც არ არის ის გზა რასაც ქართული ოცნება გვქთავაზობს ეგ ხო სიცრუეა ხო მათ შორის იმ განსხვავების გამო რაც შენ თქვი რაც შეიძლება იმას რომ აი მიდგომას ამ კატასტროფულ ამბავს რომ ასე ნატო ვერ გვიღებს და მოდი სანამ მიგვიღებს და ლიტვა ლატვიას ეწოდეს რომ ვერ იღებდა მე გაჩერდნენ თუ გააგზელეს მიწოლა უყურე რა ძლაპარაკი რა არის ალტერნატივა აი უკვე მოახერხებს შეს უკვე რა სანამ მოახერხებდნენ სანამ მოახერხებდნენ ნუ მაშინ რუსეთი ისეთი პუტინი არ იყო მარტივად რო ვთქვა ხო ანუ რუსეთი ისეთი ძლიერი არ იყო უყურე სუსაბამებს ლიტვა ლატვიას ვერ დაესხმოდა თავს და სუსაბამებს ვინ იცოდა რომ დაესხმოდა ემუქრებოდნენ თავდასხმით კი და ამიტომ ანუ ეხლა მაინც როცა რუსეთი სუსტდება ეხა თუ არ მოქმედება აბა როდის იმოქმედებ ჩვენ რო ვერ ვიმოქმედეთ 90-იანებში ჩვენს და უკრაინამაც ხო იმათ კუჩმა ყავდა ჩვენ შევანაძე კორუფციაში ჩაფლული რუსეთის მიერ ინფილტრირებული და ლიტვა ლატვია ესტონეთისგან განსხვავებით რომელსაც ბარიერით შეხვდათ 97-ში უარი უთხრეს მაპზე გავს ისტორია რაღაც თვალსაზრისით იდენტური კი არ არის
Ond ეს დასკვნები კი არ გაუკეთებიათ, ეს ბრიყული რომ თუ უნდათ მიგვიღონ თუ არა და კარგად იყვნენ. Ეგ გავს აი მას რაც ერთხელ მითქვია შენ თა რომ ორმოში რო ხარ ჩავარდნილი და ვთქვი ამოსვლას და მეხუთე მცდელობის მერე იტყვი რომ აღარ მინდა თქვენი დედაც ვატირე. ოღონდ ისე ორმოში ხარ. Რა ალტერნატივას თავაზობ თუ მაგას არ ეძებ? Თუ არ ეუნები ხალხს რომ მე მაგ აი ეს გზა აზერბაიჯანის გზა რო ახსენე. აი ესე ვიარაღდები და ჩემი დავიცავ თავ და ჩევით აბრუნებდი ტერიტორიულ ტიანობას. მაგრამ არც მაგას ეუნები, არც ამას და ატყუებ ხალხს რომ თუ ჩაწმები რუსეთს დავავიწყდებით როგორც პრობლემა. Anu amodihar ikidan rusets problema chven sakhmtsipobriobastan ara ak. Eg ari sitsrue. Amito Litva Latvia Estonia magaliti ari qvelaze relevanturi chventis. Matkonat barierebi am gzaze, on strafat moviden formashi da miagtses. Ekhla chven gvaq zustat ek shansi. Tu vimokmedeb. Da amistvis Kaladzis briquli mavnebluri ganzkhadebebi ki arari. Aktan chveni auditoris shestomash shesaqvari, kho ro khalks atquebs, ro davida, anu khalkis emotsiaze tamashobs, ro tu ar gviqeben kargat iqnen, ro imas areuneba ro kargat iqnen. Раз თავაზობს აბა ამის მაგრა. ამის ნაცვლად ეხლა ჩვენი მთავრობა უნდა იყოს ზეაქტიური ვაშინგტონში, ბრიუსელში ამ საკითხზე. და გადავალეთ თვალი, რა მეაქტიობა მაგმართულებთ რეალური გეგიათ გარდა სამარცხინო განცხადებისა? თქვი რომ მათი პოლიტიკა არის რომ ჩავწვეთ. ხო, ანუ არ მოქმედებს იმაზე რომ დაცული იყოს ქვეყანა და თავს თუ არ ამოყოფ ტერი თავს დაგალებს. მე რომ ეხლა რომ შვიდობა გვაქვს რეგიონში და ხეთ რა ხდება ყველგან ომია. სწორია, იანუკოვიჩი ომი უკრაინაში, ახლა ისრაელში ომი დაიწყო და ჩვენ კიდე აგერ შვიდობას ვარჩუნებთ. სწორედ ამ პოლიტიკის დამსახურება. უჩმას და იანუკოვიჩის დროს უკრაინაში არ იყო ომი. ანუ ეგ მათი დამსახურებაა? თუ მათი დამსახურებაა ის, რომ შემდეგ უკრაინას ომი მოუწია თავის გადასარჩენად. მიხვდით ასე ვიზახით. შევანაძეს თუ არ ჩავწვით პირველ ეტაპს, ხო აფხაზეთში გადას. მე ხო არიყო ომი. წლები. იმიტომ ის დათანხმდა იმ მოდუსზე რუსეთთან ურთიერთობაში, რომელიც რუსეთისთვის ხელსაყრელი იყო ჩვენი სახელმწიფოებრიობის სარყევა. კარგი აკომპონენტი გვაქვს. ანუ რო დავამთავრო ეს აზრი, ანუ შენ თუ მტერს აძლიერებ, ანუ მოქმედები ისე რომ მტერს აწყობ. შეიძლება იმ წამს მტერი ღია თავს არ დაგესხას. ანუ ბელორუსიაში ხო ომი არ არის. ხო? ანუ ლუკაშენკოს დამსახურება შეიძლება დაიწყოს ბელორუსიაში რომ ომი არ არის? რიტორიკული კითხვა. არა, რა თქმა უნდა. გაჩნია რა ამოცანაა. თუ გვინდა რომ ყოდეს ჩვენი სახელმწიფო თავისუფალი ქვეყანა ქვეყნის შიგნით, სადაც ადამიანებს აქვთ სიცოცხლის, თავისუფლების და ბედნიერების სწრაფის უფლება, მაშინ უნდა ვიმოქმედოთ აქტიურად და დაცული ვიყოთ. თუ გვინდა რომ ბელორუსიის რისკი გავწიოთ კატასტროფა ჩვენ ქვეყნის მომავლისთვის. ან კიდე უფრო უარესი, დავისუსტოთ თავი უკრაინასავით. კიდე უარესი კი არა, ასევე ცუდი სცენარი. არ ვიმოქმედოთ რომ მე დაუცველები აღმოჩნდეთ შემდეგ ისტორიულ ეტაპზე, ხო? რაც უკრაინას მოუვიდა. ამიტომ უწევს დღეს გმირული ბრძოლა, რომ თავის დროზე ესტონეთი ლიტვალატვიასთან გასხობით ვერ იმოქმედა. საუბრებდით ამ 90-იან წლებს და დსთ-ში ახსენებაზე კობახიძე მოიყვანა ეს მაგალითი თავის დროზე ახსენა რომ აი მაშინ რო ჯგუანურად მოქცეულიყო ჩვენი ხელისუფლება, აუ ჩვენსავით რო მოქცეულიყო გამსახურდე შევარდაძე. ანუ შესულიყო იმ დსთ-ში რატო ხო ისევე არ იქნებოდა ომი როგორც ეხლა არ არის. ანუ ის რა გულისხმობს, იცი რომ ბოლოს დსთ-ში შესულა ტყვილი. მაინც ხო მოგვიწიაო და მოგვიწია იმის ხარჯზე რომ ერთი პრეზიდენტი დაგვიმხვეს მე აფხაზეთში გვეომე საგვარტოს და ბოლოს მაინც დსთ-ში შევიდა. მაგრამ თავიდანვე შევსულიყავით. ანუ გავიგეგო მორიგი სიტყვები ჯონგლირება. ჭკვიანური ნაბიჯი გადაგვარჩენდა ომს. ანუ ლუკაშენკოს გზა. ანუ ლუკაშენკოს გზა. ანუ ლუკაშენკოს გზა. ისე მე რა ყოველთვის როცა ესეთ სისრულეს, სისულელეს და მავნებლობას და ღალატის პროპაგანდას ვისმენთ, უნდა დავსვათ კითხვა. რა მაგალითია ეს მათთვის, ხო? ანუ აზერბაიჯანის მაგალითი არ გამოდგება უკვე ფირის გამო და სისხლის ზღვა. ვინ? ვინ? და სად არის შედო? ნითხარი, სად არის ის მაგალითი დსთ-ში და ნითუმეტეს დსთ-ში კი არა, რუსეთთან დალაგებულად. და მერე სად არის დღეს? რა ხდება უკრაინაში დღეს? ეხა უწეს. ანუ ტყუილია ხო ეგ მაგალითად? რა შევიდა? ყველა შევიდა. ა და მე კარგი შე და კარგი ჩვენ გარდა რა ბალტისპირელებს გარდა უყურე ანუ მაგალითი თუ უნდა ავიღოთ ვინმეს გან რა ვიღოთ ბალტისპირელებსგან. იმიტომ რომ იქ სადაც არის ბალტისპირელი სადაც არის ნატო და სადაც არის მოკავშირეების ძალები, იქ არის მშვიდობა, ხო? შვიდობა და თავისუფლება. ბალტისპირეთი ვინც არ შევიდა, განსხვავება იყო დიდი, რომ ბალტისპირეთი ამერიკისთვის და დასავლეთისთვის ყოველთვის უფრო იყო. გავიგე და ისინი ვიდრე საქართველოს. და ამიტომ რა უნდა უკრა გაუმართლათ ამ ამბავს. არა, კი არ გაუმართლათ, იმოქმედეს. უკრაინას რა ხოდა ჩვენ თუ არ ვიმოქმედებთ შედეგი როგორ გექნება? ანუ მაგის თქმა უნდა მოლდოვის მაგალითი მოიყვანო. რა ხდება მოლდოვაში? შვიდობა არის დნესტრის პირეთში და იქა არ ერთჩის მოლდოვის სახელმწიფოებას, არ ღვა და აღარა სისხლი. ჩვენგან განსხვავებით გეოგრაფიულადაც უკეთეს მდგომარეობაში არიან. მიუხედავთ ამისა არიან მუდმივი წნეხის ქვეშ, ხო? უკრაინის მაგალითი მოგიყვანე. ანუ მოღალატის არგუმენტი არის, აი ისარ გორჯონიკიძის ციტირება მოახდინეს ბორჯერო, აი ეს რა არა, რატო გაწიეთ წინამდებობა საერთოდ, ხო? ანუ მტერი მოდის და გეუბნება რომ ნუ გამიწევ წინამდებობას, გახდეთ ჩემი კოლონია
და მაინტორ მე მაინც მოგიგებ და სისხლი დაიღურება და ამ არგუმენტით შენ მორალურად გატეხვა უნდა და ოცნა გვახსოვდეს გარდა უბრალოდ რაღაცა სადღეგრძელოსი ან თუნდაც სუფთა პატრიოტიზმისა რომ პრაგმატულადაც უნდა შევხედოთ რა შედეგები მოიტანა ამან იქ სადაც ეს გზა პოლიტიკურმა ელიტამ აირჩია და რა შედეგი მოიტანა იქ სადაც თანმიმდევრული იყო ეს ელიტა ამიტომ თუ კი რამე ისტორიკი გაკვეთილი რომ გამოიტანო 90-იანებიდან არის ის რომ ჩვენ ჩვენში იგნით უნდა ყოფილიყავით ფორმაში როგორც ბალტიელები და ჩვენ და უკრაინელები ეს ვერ შევძელით. სხვადასხვა ანატომიით განსხვავებულით, მაგრამ ვერ შევძელით. ანუ ყავდა კორუმპირებული, რუსეთის მიერ ინფილტრირებული, პოლიტიკური ხედვის და სამოქალაქო ერის შენებლობის ხედვის არ მქონე პოლიტიკური მართველი კლასი, ან დიდი ნაწილი კლასისა და ამიტომ აღმოჩნდით იმ რადარს მიიღმა თავისუფალი სამყაროს. მაგრამ ეხლა გვაქვს გეოგრაფიის გამო. უკრაინას გეოგრაფია რა შეშია? უკრაინას არ. ყველა ყველგან პოულობ რაღაც ხრელს, უფრო ხრელში კიდე ხრელი არის, მაგრამ ხო? ანუ გეოგრაფია არის ერთ-ერთი ფაქტორი, მაგრამ არა ერთადერთი. უფრო უკრაინას გეოგრაფიის პრობლემა არა აქვს, მაგრამ ქონდა პოლიტიკური კლასის. ამ გეოგრაფია არის გადალახვადი ამბავი თუ გაქვს პოლიტიკური ნება. და ამიტომ ხაზეთ სისტემას მინდა დაუბრუნო. ხო, ხო, ამით ვასრულებ საბოლოოდ ამ ამბავს. ამიტომ ერთადერთი გაკვეთილი მაგდანო გამოიტანოთ, უზარმაზარი ფასი გიჟდება თუ ისტორიულ მონაკვეთს სწორად არ იყენებ. ბალტიელებმა გამოიყენეს რა 99-ში დეფოლტი მოვიდა რუსეთს და დასუსტა და იქამდე უზარმაზარ წინამდებობას უწოდა და ბლოკავდა მათ ნაცვლის გაწევრიანებას, მაგრამ რო დასუსტა ისინი იყვნენ ფორმაში, ნამუშევარი ქონათ ყველა დედაქალაქში დასავლეთის. ამერიკაში იყვნენ პაპზე უფრო კათოლიკეები, დემოკრატიის თვალსაზრისით თითქმის ყველა ასპექტში. ხო? ანუ მათი ნაწილი რო იყვნენ ამის ტკიცები არ იყო პრობლემა მათთვის. და ისარგებლეს და გააღწიეს. ჩვენ თუ ეხლა არ ვიმოქმედეთ შემდეგ თაობებს გავწირავთ სწორედ რომ სხერპლისთვის და სისხლის ზღვისთვის. იმის საპირისპირო დასაც ივანიშვილის რეჟიმი უსინდოდ გადაგებს. მაგალითი მაგხრივ არის კარგი და საინტერესო, ანუ დსთ-სთან დაკავშირებით, ანუ უკრაინა რო შევიდა დსთ-ში, მაშინ აიცილა ომი, მაგრამ ეხა მოუწია ომი. მაინც მოუწია ბოლოს. ხო, ხო, იმიტომ რომ ჩვენაც 90-იანებში გამოვიარეთ, მათ ისინი ახლა გაგდი. კი, ოდო უყურე, სწორი უბრალოდ გადავადდა ომი. აი ეგ. კი, ოღონდ მოლდოვამ ეგეც მაშინაც ვერ აიცილა, ამიტომ ესე მაგალითები ხო არ არის? ორი წვეთი წყალივით იდენტური ხო? საბოლოო ჯამში მაინც ხო, იმიტომ რომ უნდა ამოვიდეთ იქიდან რომ რუსეთი იძახის რომ მე არ დაუშვებ, იძახის რა მოქმედებს, რომ სახელმწიფოებრიობა წარმატებული ჩემ საზღურებთან არ იქნება. სადაც მე შემიძლია რომ გავანადგურო, გავანადგურო, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია რომ მათ ევროატლანტიკური უსაფრთხოება ამოაყირაონ და ისევ საბჭოთა გავლენა დაიბრუნონ. თუ შენ მეზობლად საქართველო და უკრაინა წარმატებული სახელმწიფოებია, მაშინ შენ ვეღარ უტევ დასავლეთს. ანუ ეგ არის ხო, ანუ ჩვენ გვერდჩიან როგორც მათი ეს არის ნაწილი მათი არის. ეგრეთებული სახელმწიფოების თემა თუ მოდ გავლენის პერუების თემაა. ეგ სინონიმებია რა შეიძლება. ანუ მეგინდა რომ საჭი ყოფილი საბჭოთა ტერიტორიაზე ჩემი გავლენა ვრცელდებოდეს და დასავლეთის გავლენა მოიქნება. და რასთვის ხო, შენ ისე ეძებ რომ ვიღაცა უტევს რუსებს თავსიცავენ? არა. არა. ისინი უტევენ მათთვის, ანუ ნატოს გაფართოება რატო არის პრობლემა რუსეთისთვის? იმიტომ კი არა, ნატო მათ თავს დაესხმება. ეგეთი დებილები კი არ არიან, რომ ტალინიდან ვიღაც დაბომბავს მოსკოვს. ამის არავინ არ ჯერა, არავის არ ჯერა იქ. ოღონდ ნატოს გაფართოება მათ ხელს უშლის მათი ამოცანის შესრულებაში, რომ შენ გაგანადგურონ. ამიტომ ერთშიან ამას. ანუ ნატოს გაფართოებამ ან ამ გაფართოების სურვილმა კი არ გამოიწვია გაღიზიანება და აგრესია რუსეთის. რუსეთი აგრესიული იყო და არის ავტომატურად ყველას მიმართ. და ნატოს გაფართოება ამიტომ არის მისთვის მიუღებელი, რომ ამ აგრესიას ვეღარ ახორციელებს, ან ბევრად რთულად ახორციელებს. ეგ არის მან დამბავო. ხო, აფხაზეთის თემას რო დაუბრუნდით, თქვენ ამბობთ, რომ იქ რაღაც ეთნიკური კონფლიქტი კი არ არის თავარი საქართველოს და აფხაზებს შორის, არამედ რუსეთთან დაპირისპირება. მაგრამ ამ ეთნიკურ მომენტი თქვენს გიწერიათ სტატიაში, საერთოდ არ გამოირიცხება. შესაბამისად, ეს ორი თემა ერთმანეთს რატო უშლის ხელს? ანუ ჩვენ იმიტომ რომ იყენებდნენ რუსეთთან დაკავშირებით ცალკე ქონდეს პოლიტიკა, მაგრამ აფხაზებთან დაკავშირებითაც ქონდეს ცალკე პოლიტიკა, იმიტომ მათთანაც ხო გვაქვს პრობლემა, თუნდაც ეთნიკურ ნიადაგზე. მოგახსენებთ? ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ორი სხვადასხვა სიხშირე საკითხების, ოღონდ საკითხი არასწორად გას. აფხაზებთან კი არა გვაქვს პრობლემა მხოლოდ ასე. ჩვენ გვაქვს გადასაწყვეტი საკითხი, როგორ ქვეყანას აშენებ. ხო, მათ შორის იმ თვალსაზრისით როგორ უყურებ მოქალაქეებს განსხვავებული ეთნიკური თუ კულტურული ნაწილობრივი იდენტობის თვალსაზრისით, ხო? ანუ სამოქალაქო ერის სახელმწიფოს თვალსაზრისით ჩვენ უზარმაზარ შეცდომებს დავუშვით, ოღონდ ეს პოლიტიკური კლასის დიდმა ნაწილმა, სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვანაირი, ხო? ოღონდ ეს აფხაზთან მიმართებაში კი არის, ეს ბევრად უფრო ფართო ამბავია, ყველაფერს ეხება. და რატო უშლის ერთმანეთს ხელს? უშლიდა ის, რომ ამ ასპექტზე, ამ ანუ თემებს შორის დაპირისპირებას იყენებდნენ გადასაფარად რუსეთის პასუხისგებლობის წლების განმავლობაში. ხო, ნუ გამოვიცადეთ. ხო და აბა ეხაც როგორც კი ორო-ოროგაცა, როგორც კი შენიტყვი რომ აფხაზეთი ეს არის რაღაცა ტყვილი ფაქტობრივად ეთნიკური კონფლიქტი და მანდ უნდა ეძებო გასაღები ავტომატურად შველი შენ მტერს. იმიტომ რომ
რეალობას უგულებელ ყოფ, ხო? ყველა უსაფრთხოების საკითხში გადამწყვეტი როლი აქვს რუსეთს, ხო? ეფექტური კონტროლი აქვს თავის დროზე გამარჯვება. თქვენ ამბობთ რა, მაგრამ ამ ფრაზას დავასრულებთ შეიძლება? ანუ მხარე, უყურე, მოდი გასაგები რო იყოს მაგალითი. უკრაინას შეიძლება ქონდეს პრობლემა ყირიმში, ხო, რუსულ ენოვანებთან. ხო, მათი განცდის თვალსაზრისით ხო შეიძლება ქონდეს? არა, მათი ეს პრობლემა არ ქონიათ ახლა. აი, უკვე შეხვედი ისევ ეძებ განსხვავებს. არ გავიგე, მაგრამ პრობლემა ხო შეიძლება იყოს, ანუ ეგეც ხო ლეგიტიმური ამოცანაა, რომ თანაცხოვრებელმა შეძლონ ყველასთან. ოღონდ მაგაში ვარ არის გასაღები დღეს, იმისი რაც ხდება იმაში, ხო? ეხლა რომ ვინმე დაიწყოს ლაპარაკი, ზოგჯერ სხვისი მაგალითი თვალნათელი ხდება ხოლმე. ეხლა ვიღაცამ რომ დაიწყოს ლაპარაკი, რომ კი ბატონო, მაგრამ დაჯექით ელაპარაკეთ დონეცკის ხელისუფლებას ან ყირიმელ რუსებს, რომ მათთან საერთო ენა გამონახოთ. განა ეგ არ არის გამოსანახი, მე მესმის რომ ისინი რუსეთთან აიდენტიფიცირებენ თავს და აფხაზების პოლიტიკურ კლასს თავისი იდენტობა აქვს დაბევებული. ოღონდ ეგ არ არის არსებითი განსხვავება. ჩვენ როგორი ქვეყანა ვიქნებით და ნებისმიერ მოქალაქეს მათ შორის ეთნიკური იდენტობით აფხაზებს რომ უნდა არათუ მოვეპყრათ, მათ რომ უნდა ქონდეთ განცდარო თანამესაკუთრები არიან ქვეყნის, ხო? და დრო ესეთი ქვეყანა ვართ. ეგ არის აბსოლუტ ლეგიტიმური ამოცანა. ჩვენთან ცხოვრება რა ხდება მე? ეს კი არ უნდა. ან ისინი არ უნდა თუ არ გვინდა ჩვენ საქართველოსთან. აი, ძალიან გავსეგავსებში და აი მე რა ხდება? ეს კი მე რა ხდება? თუ ზალა არ აქვს, ვაკეთებთ. მათუნა ზალით ვაცხოვრებ. არა, მათუნა, ეს კი ზალით ვაცხოვრებ. ანუ ზალა შენი კითხვა არის ტერორიზმის სახალისება. ხო, როგორი ყო ის ის ხავთ ოცნების დეპუტატი როარ ტერორიზმი როგორც პოეზიაო რო წერდა, რა გვარია სამავისტები. ანუ ადამიანი გეუბნება რომ, ხო, ადამიანი გეუბნება რომ მე შენი მოკლა მინდა. ხო, ეს ფაშოს არ ღაზა ერთ-ერთი ცხოვრება არ მინდა. ეწუთი, უტრირებას ვახდენ იმისთვის, რომ შენთვისაც თვალნათელი იყოს, როგორი სახიფათოა ეგ ლოგიკა. აი მე გეტყვი რომ მე შენ მოკლა მინდა თუ აქ გვერდზე მიზიხარ. ადექი და წადი. აი ვერ მარწმუნებ. უნდა ადგე და წახვიდე? არა. ხო, ერთი წუთი. არა, თუ მეთახმე, მაშინ მოდი გააკავე ლოგიკას. მაშინ გავყვეთ ლოგიკას. კითხვის ესე დასმარო, იცი რა? არ უნდა ამ აფხაზებს და კარგად იყავით. ეგ არის ლოგიკა. მე გეკითხებით, რაშია გამოსავალი თუ აფხაზებთან არ უნდა? გამოსავალი? არა, აფხაზებთან კი არა. უნდა აფხაზებს არ უნდა შეურიგდეთ. აფხაზებს არ უნდა ველაპარაკოთ და აფხაზეთ როგორ ხარეთ უნდა გამოვიდეთ. ეს არის ისევ სოფის მეხარე. მაშინ სადაა? ბატონ გიანოდიას უმრავლეს საკითხებში ეთახმები და ეხა პირველად აღმოჩნდა რომ ძალიან პრინციპულად, ძალიან ცდარი თეზა ქონდა. ანუ აფხაზების, ვინც თავის თავს ეთნიკურად აფხაზებთან აიდენტიფიცირებს, მათ უგულებელ ყოფაზე ან უარ ყოფაზე მათ იდენტობის კი არ არის საუბარი. ან იმაზე რომ ეგ გამოწვევა და ეგ ამოცანა არ გვექნება. როგორ უნდა იცხოვროთ, ან იცხოვრო ასეთი მძიმე ისტორიული მონაკვეთის შემდეგ, როცა მათი პოლიტიკური ელიტის 99%-ა თუ ასმა არა, თავი შერწყა რუსეთს და ფაშიზმის იდეოლოგია ქონდა და აქვს და იყო ინსტრუმენტი ხო რუსეთის გენოციდისთვის საქართველოს. ეს მძიმე მემკვიდრეობაა და ამაზე უნდა იმუშაო. ოღონდ როგორც კი შენ ან ნებისმიერ სხვა იძახის რომ ეს ეთნიკური კონფლიქტია, ავტომატურად აყალბებ ისტორიას, იმიტომ რომ შორის არის ეთნიკური. ხო და უყურე არა, კონფლიქტი არის რუსეთთან, სამხედრო პოლიტიკური კონფლიქტი, აგრესია და გენოციდი ჩაატარა რუსეთმა. ის რომ რუსეთმა გამოიყენა მათ შორის პროპაგანდისტვის ის რომ ადგილზე იყო ნამდვილად იყო წვავე დაპირისპირება, რომელიც ასევე საბჭოთა რუსეთის მიერ იყო ნიშნულოვანწილად ისპირებული, მაგრამ ეგ ისტორიაა, ეწუთ გვერდზე გადავდოთ. სხვადასხვა თემებს შორის ეგ იმას კი არის შეცო ჩვენ იგივეს უნდა შევუწყოთ ახლა ხელი. ჩვენ ახლა დღეს სანამ რუსეთი აკონტროლებს იქ ვითარებას და ოკუპირებულია, უნდა ვილაპარაკოთ სოფლიოში სიმართლე, რომ რუსეთი არის დამნაშავე, მან ჩაიდინა გენოციდი. ყველა ვინც მისი მოკავშირე იყო, ისიც თანამ დამნაშავეა. ესეც გავაკეთოთ, მაგრამ აფხაზებსაც ვილაპარაკოთ. რაზე ვიანთ რომ ვილაპარაკოთ აფხაზებს? მაგრამ მაგრამ რაზეც ის ფილმი იყო, ანუ რაღაცა. არა, ხო და ხო და უყურე რა. ეგ არის ტყვილი, სუსტის პოზიციიდან შერიგებას ლაპარაკი იწვევს, მხოლოდ განსაც რომ უმწეობი ხარ და დაცინოს. და ამას ხედავთ ყველგან. ანუ იქ მე ყველა ჩემი გამოცდილება რაც ყოფილა არის მარტივ რამეზე რომ ის ელიტა რომელიც ახლა დღეს არის სოხუმში რომელიც არის დღეს პოლიტიკური კლასის და რუსეთის მეუბნება რომ მე არ ვილაპარაკებ შენთან დევნილების დაბრუნებაზე ეგ გამორიცხულია ერთიანი ქვეყანა გამორიცხულია და ანუ რაზე უნდა ელაპარაკო დღეს როცა შენ სუსტის პოზიციიდან ხარ და როცა რუსეთი აკონტროლებს ანუ ერთი წამი ვარ მოგწონს ხომ მე გადადიხარ სხვა თემაზე. ანუ შენ ელაპარაკე ადამიანი გელაპარაკებ როგორც ტერორისტი რომ მე ფეხებზე მკიდია. შენი ბოდიშიც ხო ძალიან კაია, მოიხადე ბოდიში, მოიხადე ჩვენ გავიმარჯვეთ და ეხლა უნდა თქვენ შეეგუოთ ამ შედეგებს გენოციდის. ანუ ეგ არის, ეგ გადავდივარ სხვა თემაზე და გეთანხმები. აა, ოკეი, გეთანხმები, მაგრამ ეხლა განვიხილოთ მეორე აყურებელს უთხარი რომ იცოდეს რომ სხვა თემაზე გადადიხარ მეთანხმები ხოლმე. ხო, განვიხილოთ მეორე ვარიანტი, თქვენი პოზიცია. რომ რუსეთი დასუსტა ამ ომის შემდეგ, ნუ არ ვიცი, მინდენად რამდე როგორ დასუსტება ეს ერთი საკითხი რა, რა დონეზე დასუსტება. დასუსტა, ჩვენ გვაქვს ძალა და ძალის პოზიციიდან ველაპარაკებთ აფხაზეთს. მე რა ხდება? მივადაკი და მეუბნებით, რომ
ვისეუნებით ოღონდ ჯერ მიხარ. ან რა შეიძლება აფხაზებს, რომელ აფხაზებს? რომ ხოდა უყურე, ანუ უყურე, თქვენ კითხვაში არის მეტი უცნობი ამ განტოლებაში, ვიდრე ამოხსნას შესაძლებლობა იქნებოდა. თქვენს ლოგიკაზე რუსეთი დასუსტდა, ჩვენ გვაქვს გვარი, გავხდით ძლიერები და ველაპარაკეთ. კი, მრავალნაირი. გავიგე ხეთ. რას ვეუბნებ? აფხაზებს გვეუბნებია რომ არ გვინდა თქვენ თავშობა მაინც. არა, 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 ეგეთი უფლება რომ არ მინდა შენ თავშობა და ამიტომ გაგწყვიტავ არ არსებობს. არა, უფლება კი არა. ისინი ამბობენ და ჩვენ რას პასუხობთ? ამას მაინც. ჩვენი ვისაც უნდა რომ მშვიდობიანად გადაწყდეს ეს ამბავი, უნდა შექმნას ის ვითარება და ჩემი მხედვა ეგ არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის, როდესაც ეგეთი ხალხი, ვისაც ეგ რისკი მოუნდება, რომ გითხას რომ ფეხებზე მკიდიხარ და როგორ ძალით გაგწყვიტე, ეხაც ესე განწყობილი ვარ, იქ აღმოჩნდება უმცირესობაში იმ თემში. მაგრამ ეგ ამოცანა თუ მაგამოცანას თუ გინდა რომ მიაღწიო, რომ მოგისმინო საერთოდ იმათმა ვინც ადგილზე რუსეთის დასუსტების შემდეგ მე მკვიდრე დარჩება რაღაცა ძალის ვაკუუმს ვინ შეავსებს, არ ვიცი როგორ იქნება. უნდა ქონდეს დიდი ოპერაცია. აფხაზ ხალხში ვერ იპოვი ერთ ადამიანსაც კი აქ მოსახლეობაზე ვალაპარაკო, არა ელიტაზე. დღეს უნდა მოუწიოთ, რომ უნდა მოუწიოთ ამასთან შეგუება ძალის პოზიციიდან, უნდა იცოდნენ. ანუ მიდიხარ და ძალის სიტყვის მნიშვნელობა მათ უნდა იცოდნენ, რომ ამაზე წამსვლელი ვართ. თუ არის როგორც აზერბაიჯანმა გააკეთა ეხლა. არა, ხოდა ისე შენ მიყავს იმისკენ რომ ამას ვაკეთე, ამას კი ვაკეთებ. ამ ეს უნდა შეგვეძლოს თუ გვინდა რომ გავიცილოთ თავიდან მაგის აუცილებლობა, მიხდი? რა თქმა უნდა, უნდა შეაშინო რა ის აგრესორია. ჩვენ კი არ უნდა შევაშინოთ. ისინი გვაშინებდნენ ამდენი ხანი, ისინი წყვიტავდნენ ქართულებს, დღესაც აგზელებენ სამარცხვინო აპარტეიდის გალში და მათ უნდა იცოდნენ რომ აქეთ ხარ ეს არის ზალა, რომლის გამოყენების ნება გვაქვს და არ გვაქვს აი ეს რისიტერებასაც შენ ისე ვახდენ ლოზუნგი რომ აბა მაშინ დავიპყრობთ, აბა მაშინ და თვითონ გვეშინი, იმიტომ რომ ეგ არის სუსტის პოზიცია. და დღეს სუსტები ვართ მართლა. ამიტომ დღეს ლაპარაკს აზრი არ აქვს. არა, ლაპარაკიაც არსებობს საქართველოს ძალით უნდა შევიდეთ და ავიღოთ აფხაზეთი. ანუ ხოდა მე ბუყურა ის შენ ისე აზერბაიჯანმა აიღო მაგალითად ეხლა ყარაბაღი. ხოდა გავიგე. არა, ლეგიტიმური რა. მე ვემხრობ იმას რომ ისეთი ძლიერი იყო რომ მოუწიოს მტერს შემთთვის დათმობა მშვიდობიანად. ოღონდ თუ არ გითმობს, უნდა იყოს მზად ძალის გამოყენებისთვის და მან უნდა იცოდეს ეს. აბა მე რა, ერთ წუთში შენ მართლა გულწრფელ ჯერა რომ თუ შენმა მტერმა რომელიც ეხლა ხო არ გეპარება ეჭური, ჩვენი მტერია ხო იქ რუსეთის სახით და მისი დატოვებული ინფრასტრუქტურა, მათ შორის პოლიტიკური კლასი, აფხაზება თვითინდივიდები არის ფაშისტურად და მტრულად განწყობილი. ამაში ეჭვი ხო არ გეპარება. ხო. თუ ძალა არ აქვს, რა შანსი ხედავ მისი დარწმუნების? აი ერთი მითხარი, პატიოს რა. აი ყველანი ვინც ამ კითხებს სვავს და მთელი კლასტა არის. ხო, მთელი მე შენ სახით ვეკამათები იმათ, ვინც ვისაც შენ ციტირები. ანუ მთელი კასტა გვაქვს, რომელიც მორალისტურად რაღაცა კეკლუცობით და სრუდით სულოვნებით გველაპარაკება ხოლმე, ანუ გვიპირისპირებს, რომ აი ეცნო მეორე მხარეს არის, როგორც ხარ შენ ციტირები, ხო, რომ აიძახია, რომ ეგენი არ უნდა ვცნოთ ერა თითქოს ვინც ამ რეალისტურ ხაზზე ვართ, ვიძახით, რომ აფხაზები ვინც თავს აფხაზებად მიიჩნევს, ან ერა და არ უნდა მიიჩნიო, ან თანასტორ მოქალაქეებად, რა სისულელი, ან არელაპარაკო. არა, მე ერთადერთი იმაში ვეთახმები, რომ ესე მიდგომა ერთმანეთს არ გამორიცხავს. ანუ რომ აფხაზებთან შერიგებაზეც ვიფიქროთ და გაძლიერებაზეც ვიფიქროთ. ანუ ერთმანეთს რატო გამორიცხავს? არა, გამიგე, ოღონდ შერიგება, ოღონდ უყურე არასწორი ტერმინია. რატო აფხაზებთან სომხებთან შერიგებაზე უნდა იფიქრო? ხარ ხო, იქიდან რომ სომხები გაიქცნენ, ანუ აფხაზებიც უნდა გაიქცნენ. ხო და მაშინ სომხებთან შერიგება. უკვე შენ უნდა ჩაატარო. არა, ერთი წუთი. თუ მართან ერთად ვერ იცხოვრე. არა, ერთი წუთი. ეგ სხვა საკითხია, ანუ როგორი ქვეყანა უნდა ვიყოთ, მაგაზე უნდა ვიზრუნოთ. სომხებთან შერიგებაზე რატო ვალაპარაკო? და აზერბაიჯანელებთან მაშინ. ჩვენ? ხო. პრობლემა არა გვაქვს და იმით. არა, გვაქვს პრობლემა, შარწუნებული ხარ? ანუ იმ ხარისხის რახან იმათ არ მოუწყიათ გენოციდი, ამიტომ ვინც გენოციდს მოგიწყობს? შერიგებული ვართ მაგრამ. მე რა უყურე როგორი მორალურ კატასტროფად მივდივართ. ჩვენ გვაქვს პრობლემა, რომ სამოქალაქო ერის შენებლობის, ხო? ჩემი ევროპული საქართველოს ხედვა არის, რომ ყველა საქართველოს მოქალაქე არის სახელმწიფოებრივად ქართველი. ეს არ უშლის ხალხს მის კულტურულ ან რელიგიურ იდენტობას, სხვადასხვა სიხშირეებია, ხო? აი როგორ ზიდანი არის ფრანგი ფეხბურთელი. ახალგაზრდებისთვის გასაგონად ვისაც ახსოვს ზიდანი, გასაგებია იყოს ასლობარო. და შენ ციტირებ კითხვას, რომ ვინც მოიქცა კატასტროფულად განსხვავებით სხვებისგან. ანუ სხვებს გენოციდი ჩვენც არ მოუწყიათ. რუსეთმა მოგვიწყო გენოციდი აფხაზეთში, მათი პოლიტიკური კლასი ამის ნაწილი იყო. ერთი წუთი, ხო და ახლა ვარიდებთ ამას. ეხლა გადახდი მაგამდეც მივალ. მაგამდეც მივალ ერთ წამში. იმათ უნდა გაუწიოთ, იმათ მეტ ყურადღება უნდა მივაქციოთ, რახან გენოციდი მოგვიწყეს და სხვებს ნაკლები. ამიტომაც დისკუსია იმაზე, როგორი ქვეყანა ვართ, მათ შორის და ამაზე დისკუსია აფხაზეთში მცხოვრ ჩვენ მოქალაქეებთან, სწორედ ლეგიტიმურია. როგორი ქვეყანა უნდა ვიყოთ? ოღონდ ეგ ხო ტყვილია, მე მაგაზე ხო არ ლაპარაკი. აი შენ ხმარობ თითქოს შერიგება აფხაზებთან, ანუ ჩვენ რაღაცა აფხაზებს არ უნდა დაუთმოთ? საერთოდ უადგილოა ეგ საუბარი. აფხაზებთან ისევ როგორც ეთნიკურად აფხაზებთან, ვინც თავს უძახის აფხაზებს და ნებისმიერ სხვა ჯგუფთან ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი დიალოგი უნდა იყოს
იმ სახით როცა ვაჩვენებთ როგორ ქვეყანას ავაშენებთ. Ან შეიძლება იყოს დისკუსია როგორი რეგიონული თვითმართველობა უნდა ქონდეს. ეგეც შეიძლება აქტუალური იყოს. Он ისე არა როგორც ახლა პოლიტპატრონმა სააკაშვილმა დააბრეხვა, რომ რაღაცა აფხაზურ ქართულ სახელმწიფოს შევქმნით და რა ქვია, უსაფრთხოების და საგარეო სფეროებში კვოტებს მიცემთ. ეთნიკური კვოტები არის კატასტროფა და ეგ განაცხადი არის ტყუილი და მავნებლობა, ხო? საქართველოა ეს ქვეყანა და საქართველოში ყველა უნდა იყოს თანასწორი და რა თქმა უნდა თვითმართველობის რეგიონული თვითმართველობის ასპექტი მნიშვნელოვანი იქნება ყველასთვის, არა მარტო ეთნიკურად აფხაზებისთვის. Mare șeni kitxvebi ari dabrunneba im midgomastan ro gasaghebi ari magashi da ar ari mand gasaghebi teli sakmet magashi ikvob ro marto tkuens pozitsiashits ar ari gasaghebi ra amaze ari romel pozitsiashi ani pozitsiashi ro tkuen zalis pozitsian ro velapara ko zalis pozitsiida es problema mogvardeba ara ara az es problema gvardeba ნერა არასწორად ციტირებს ისე როგორც ყარაბაღი არა არა სომხები იქიდან გაიქცნენ და აფხაზებიც იქიდან უნდა გაიქცნენ და ჩვენ შევდივართ და მაგ ერთ წუთი ერთ წუთი ანუ და ეგ არის თუ მაგრამ ამასაც ყავს საქართველოს მომხრები არიან ადამიანები არა ერთობენ რომ იმათ მოგვიწფეს გენოციდი ნერა ჩვენ გვაქვს სული უფლება ამოცანა შევიდეთ და კი ბატონო ამოცანა რატო გვაქვს არ გადაუ ჯერთი ეხა თქვენ აზერბაიჯანს დაესხით თავს ხო ანუ ალიევის და აზერბაიჯანის ხელისუფლების ოფიციალური პოზიცია რომ არ წახვიდეთ სასაკითხი ამის ჯერა თუ არა იმითი მარა შენ თქვი რომ გაყარესო და ამიტომ ხო ცოტა ისე უნდა ვიყოთ ხო მაგსაკითან დაკავშირებ. ამიტომ ჩვენ გვაქვს სრული უფლება ჩვენი ტერიტორიის ძალი დაბრუნებისა. აუნდა ამოცანა რა გვაქვს ამაზე არ ყოლაპარაკი. ამოცანა ყველა ნორმალურ ადამიანს აქვს რომ სისხლის დაურღვევა თუ არის შანსი როგორც ეს მოხერხებულა ზოგიერთი იშვიათ შემთხვევებში მოხერხდეს. სადაც ეს მოხერხდა ისე რომ არ ყოფილა მასობრივი სისხლის ზღვა მოხერხდა მხოლოდ მაშინ როდესაც სწორი მხარე ანუ ორ მხარეზე ისტორიის ყოფი ძალები იყვნენ ძლიერი და ბოროტება იყო სუსტი. ამის ის უნდა ემზადოთ. რა სცენარიც უნდა ქონდეს წინ, მათ შორის თუ ლაპარაკია იმ იშვიათ გამონაკლისზე, როცა მოხერხდება სისხლის დაუღურველა ტერიტორიული თვითმმართველობის აღდგენა, სწორედ მაგისტრის უნდა იყოს ძლიერი. და შენ ძახი მერაბრო, თქვენ მიდგომაშიც ვერ ხედავ გამოსავალსო. და არასდროს ციტირებ ჩვენ მიდგომას. ჩვენ მიდგომა არის, რომ ყველა ვარიანტი ძლიერი უნდა იყოს. თუ გინდა რომ რამეს მიაღწიო. ხო, როდესაც ძლიერ და არ შეიძლება რომ გამორიცხო. ძლიერ პოზიცია გულისხმობს იმას, რომ შენ არ გამორიცხავ ძალის გამოყენებას. შენ თუ მტერს ეუბნები რომ მე გამორიცხავ, ო, დამეთანხმე, ოღონდ იცოდე რომ მე არაფერს არ გიზავ. როგორ და ეხო შანსი არ არსებობს ამისი. ამიტომ ეს არის მიდგომა და ამის შემდეგ შენი თავარი დიალოგი თუ მაგალ თუ ამაზე მიდგა, უნდა იყოს მაგალითი იმისი როგორი ქვეყანა ხარ აქეთკენ, ხო? ანუ ყველაზე კარგად ადამიანები ხედავენ როგორ ქვეყანას აშენებს შენ იქ სადაც გაქვს დღეს ეფექტური კონტროლი. ამიტომ ნებისმიერი მოქალაქისთვის, ნებისმიერ წარმატებაში საქართველოსი, როგორი პოლიტიკური სისტემა გვაქვს, ეგ იქნება მთავარი იარაღი ძალასთან ერთად, თუ არის შანსი მშვიდობიანად ტერიტორიული თვითმმართველობის აღდგენის. კი ბატონო, ბოლოს თქვენ იყავით აფხაზეთში, ხო? კი, დამწეროზე, ომში იყავით. ხო, ხო. დაახლოებით როგორც მოხალის. ხო, ეს ამბავი. უჭა ისეთი ქაოტური იყო, აი სპონტანურად ავდექით და იმ ბოლოს წინა თვითმმართველობაში ვინმე ჩამოაგდეთ, ჩავჯექით და წავსულიყავით. ოღონდ ეგეც ნიშანი იყო ჩემი აზრით იმ ქაოსისა, ხო, არც მომზადებული ვიყავით, არც არაფერი. არც იარაღი გქონდა, არც არაფერი, ანუ რაღაცა ესეთი ინსტინქტი იყო, ჩემი კი არა, ჩემზე ბევრად უფრო ადრე უამრავი ახალგაზრდის რომ და ბევრი მომადგენმა სოხუმის დაწესების დროს იქ იყავ. სოხუმის დაწესების ვიყავი სოხუმში. და მოგიწიათ ამ ჯუბერით გადმოსვლას. თქვენ თვალით ნახეთ, ხო, იქ ბოლოს ყველაფერი ეს ეს კატასტროფა და ხმებდურება. რაც ხდებოდა და აი ეს აფხაზების ჩვენდამი დამოკიდებულება ეს სიძულვილი ხო ნათლად ჩანდა იქ ამ ომში ძალიანა აი არა ჩვენ რა შეხება არა მე რა შეხება შეხება არო მე რამოდენიმე დღე მოგვიწია მე ის ნაწილისაც ვიყავი კოდორის მხარეს როცა იყო იმედები გარღვევის და როცა ნაწილებმა შემოახდეს არყარაშვილის მეტაურობით ცირე რაზმა სამწუხაროდ ხო რამოდენიმე ასეულმა მაშინ იქ ვიყავით განსხვავებული ანუ იქ თვალით არც მინახი ანუ გადაძახილები თუ გავიგებდი გინებას ანუ ჩე იქ ყოფნა არ არის ფაქტორი თქო ხო რაც შეეხება იმას ანალიზ ისტორიულს ამ დამოკიდებულების თავისთავად მნიშვნელოვანი თემა ოღონდ ძალიან სახიფათოა მაგისი მაგ თემის კვლევის მიბმა გამოსავალთან იმიტომ რომ მაგ ლაბირინთებში მე იხლართებია ხოლმე მათ შორის კარგი ადამიანებს და იწყებენ რაღაცა ისე ტომობრივ ტრაიბალისტურ ეთნიკურ არგუმენტებს დაყნობით რაღაც გამოსავლების ზებნას ფაშისტურ სიძულვილს ყოველთვის აქვს რაღაცა ისტორიული მიზეზები ოღონდ ამ მიზეზებში ზებნა გამართლების არის მორალური კატასტროფა ანუ როგორც არა გამართლება ჩვენი მხრიდან აფხაზების კი არა ნებისმიერ სხვა ჯგუფის მიმართ მათ განსჯას ეთნიკური კუთვნილების მიხედვით ან ეთნორელიგიური კუთვნილების მიხედვით და მათ განხილვას მეორეხარისხოვან მოქალაქეებად
მითუმეტეს რაიმე ახსნა გამართლება და გაგება იმ იდეოლოგიის რომელიც რუსეთმა მოხარშა და რომელიც აი იმ ადამიანებში ვინც აფხაზების პოლიტიკურ კლასს წარმოადგენდა ყოველას არა მაგრამ მნიშვნელოვან ნაწილს გამართლება არა მაგას არ უნდა გავუკეთ ეგ უნდა უარყოთ ანუ გაგება რომ მე თქვენ მე შენ ძუხარ იმის გამო რომ შენ ხარ ქართველი ნებისმიერ სხვა და ამიტომ შენი მოკლა არა ოკუპანტი არა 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 აი მერა ნუ სიცრუე ეგ აი ის ჩვენი კამპანია არა არა სიცრუეა რომ ეგრე უყურებდნენ არა აი ისო ჰამასის და ისრაელამდე მივალთ მაკედა ჩვენ აი ამ ჩვენი მასალის მოძებისას ბუჩამდე ხო აფხაზეთი სადაც მინდა გამოვყოდა ეს მინდა რომ მოხდეს რომ აფხაზთა კრებას ამ ორგანიზაციას დანდი წვლილი აქვს რომ წლების განმავლობაში შეინახა ეს თემა ასევე თავისუფლების ინსტიტუტის მონაწილეობს ტაბულაც იქ რაც ვიპოვეთ აი პირდაპირ ციტირები რომ სამიზნე არის არა ის ქართველი ვინც თავს ესხმის არა ყველა ეთნიკური ქართველი მე ციტირებ აი ჩილოკავკასიის კონფედერაციის სუროგატი რო შექმნა რუსეთმა აფხაზეთის ომის მერე გაქრა მისი ლიდერის მოწოდებას ყველა ეთნიკური ქართველი არის უნდა იყოს ტერორიზმის სამიზნე და მძევალი მიხვდებით განსხვავებას ანუ ეგ არის იდეოლოგია ეთნიკური სიძულვილის და მანდ არ შეიძლება პონა არანაირი ახსნების როა იცი რა კი შეიძლება ვიღაცამ გამოიძიოს გერმანიაში რამ გამოიწვია ნაციონალ-სოციალიზმის გაძლიერება ხო პირველი მსოფლიო ომის შედეგებმა დეპრესიამ ათას რაღაცა მოკავშირეების არასწორმა მიდგომამ გერმანიის მიმართ არ რაც უნდა ისქნა ოღონ თუ კი ეს ცდება ისტორიულად რაც კვლევის ამბავს და არის წარმოჩენილი როგორც პოლიტიკური დისკუსიის ნაწილი როგორც აი აქედან რაღაც დასკვნები უნდა გამოიტანოთ ბოდიში გვაქვს მოსახდელი თუ არა ეგ ამას მიყვარდ მორალურ კატასტროფამდე პრაგმატულ უმძიმეს შედეგებამდე ფაშიზმის ეთნიკური სიძულვის გამართლება არ აქვს და სამწუხაროდ აფხაზურ და ეგ არის ტყვილი რომ სამულობა არის ამაზე უნდა დაამარცხო ანუ შენ ისე მიდიხარ იქამ ესე ვიგებ როგორ ვამარცხებ ამ სიზულს ძალით ტყვილი სიტყვით ან თქვენ ამბობთ ტყვილი სიტყვით გამორიცხულია თუ ძალა არა გამორიცხულია ანუ ფაშისტმა რომელიც გეუნება ერთ-ერთი ლიდერი სიტრია მინდა მოახდინო ცნობილი ადამიანს რომელიც გეუნება რომ ჩემში არც ერთი წვეთი არ არის არა აფხაზური და ჩვენ საერთოდ უნდა განვიხილოთ რამე ესე აკნებს აკეთს ხო ჩვენ ვარ დომინანტი უფრო ეგეც რუსების მოგონილი კონცეფცია ეს არის მე მინდა გაგახსენოთ რომ ეს ნაციონალისტები საბჭოთა კავშირის შენარჩუნების მომხრე იყო პოლიტიკური კლასი ისევ აქაც ონ დიჩეს თომას უშვებს და შენ კითხვას მინდა დაუბრუნდე ეთნოს პასუხისმგებლობა ეკისრება თუ არა ხო ბოროტებისთვის არის ვითარეები როდესაც პოლიტიკური საზოგადოებას პასუხისმგებლობა ეკისრება თუ მან თუ ის შეუერთ ამ ამბავს ხო ანუ პოლიტიკური კლასის უდიდესი ნაწილი აფხაზეთის შეერწყა რუსულ პოლიტიკურ სამხედრო მანქანას იყო რამოდენიმე გამონაკლისი ოღონდ ძალიან ჩემი აზრით პატვისაცემი კი არა უნდა ხსოვნა უნდა იყოს ხო ანუ რაულ ეშპა რომელიც დახურიტეს ხო იყო რომ ის ინტერვიუ ჩვენ ხო ნახეთ და უნდა გამოვიყენოთ როგორ ლაპარაკობს ანუ ის იყო საქართველოს პატრიოტი ხო და ასეთი ადამიანები სხვებიც იყვნენ ოღონდ ისინი ან ფიზიკურად გაწყვიტეს ან აღარ დაედგომებოდ საკუთარ თემში სადაც ამ ფაშისტურმა განწყობილებებმა რუსული გეგმის მიხედვით გამოიმარჯვა ეხლა შანსი მდგომარეობს იმაში რუსეთის მარცხთან ერთად თუ ჩვენ ვიქნებით ფორმაში თუ ჩვენ ვართ ნატოს წევრი თუ ჩვენ გვაქვს საერთაშორისო მხარდაჭერა მათ შორის რეგიონულ მოთამაშეებთან დიპლომატიურად ვართ ნამუშევარი და თუ იქ მყოფმა რუსული პოლიტიკური ინფრასტრუქტურის ნარჩენებმა ან წარმოშობილმა ადგილობრივმა ლიდერებმა იმ თემში ხო დაინახეს რომ აქეთ არის ძალა მაშინ შანსი დიალოგს ექნება შანსი მე არ ვიძახი რომ გარანტია შანსი და ჩემი ამოცანა როგორც საქართველოს მოქალაქის არის რომ ეს შანსი იყოს დიდი და ყველა ვინც იძახის რომ უნდა შეურიგდეთ და ძალაზე არ უნდა ვილაპარაკოთ ხას უსვამს შანს მშვიდობიანი მოგვარების პირიქით არის ყველაფერი გასაგებია მადლობა დიდი მადლობა დიდი